საქართველოს მასშტაბით ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო. ჩვენ ახლა მივყოფებით ფოთის მესამე საჯარო სკოლაში, სადაც გამოცდები მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ფოთის საგამოცდო ცენტრის ხელმძღვანელის გოჩა ქორქიას განცხადებით, დღევანდელი გამოცდის პირველ ნაკადზე რეგისტრირებული იყო 256 აბიტურიენტი, რომელთაგან 3 არ გამოცხადდა. დღეს ქალაქ ფოთის საგამოცდო ცენტრში, ისევე როგორც ჩვენი რესპუბლიკის სხვადასხვა საგამოცდო ცენტრებში, დაიწყო 2017 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები. გამოცდები დაიწყო ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით. ქალაქ ფოთის საგამოცდო ცენტრის პირველ ნაკადზე აღნიშნულ გამოცდაზე რეგისტრირებული იყო სულ 256 აბიტურიენტი, გამოცხადდა 253 აბიტურიენტი. გამოცდები ძალიან მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს და საგამოცდო ცენტრი მაქსიმალურად მზად არის როგორც ლოგისტიკურად, ასევე ინფრასტრუქტურულად, იმისათვის რომ აბიტურიენტებმა მაქსიმალურად გამოამჟღავნონ თავიანთი ცოდნა და უნარები. დღეს 3 ივლისს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა ჩატარდება უკვე მეორე სესიად, რომლის რეგისტრაცია დაიწყება 14 საათზე, ხოლო გამოცდა კი 15 საათზე. რაც შეეხება აბიტურიენტებს დღევანდელ გამოცდას, ისინი საშუალო სირთულედ აფასებენ. ქართული ენასა და ლიტერატურაში იყოს როგორც მოხსენებათ, სირთულე ახლა, ძალიან რთულიც არ იყო. ვინც არის ის იმისთვის რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ შევაფასებდი ნორმალურად. მე პირადად მომივიდა შუშანიკიდან, ჰაგიოგრაფიიდან. ასევე მომივიდა დასაწერი არგუმენტირებული ესე კულტურის განვითარებაზე, რაც არ უნდა იყოს მithumetes ქართველისთვის რთული. ისეთი კულტურული ღირებულებები გვაქვს ქართველებს. ამიტომ მე მაყოფილი ვარ დღევანდელი გამოცდით. მე ვარ აბიტურიენტის მშობელი. განცდა რა თქმა უნდა არის ჩააბარებს არ ჩააბარებს შენი ბავშვი ყოველთვის განიცდი და რა ვიცი იმედია ჩააბარებს როგორც ჩემი ისე ყველა ბავშვი.